Чемо батон? Батон. Мартал самбокс? Диак чемо батон. Ай да, рама интересуется. Ай ткен ромбел харес сибрцодит. Ай! Ардани, о, ромбел. Подиши, чемо батон. Vai tu chibli pakhlat. Ano noshtar ya? Chela. A chebi chibli akmar ya. Sitkhuli am tumar ka. Agnesa chemo bato. Чемо батоно თქვენი ჩამობრძანებით. Гашале халу суфра. Халу гашале მე суфра. Ай, რა გაკეთე? ჯუ გაიწები, халу გაიწები, ორე. Да гачула შე, ჯუ. Гашале დიდი. Гашале მე суфра. А, батоно. Кинда гашале და დიდაშ. А, кай. Тотна. Ара. შენ გაგიხმათ. Ха. Ამ შენი ტყუილების არ დამარხე. ამ ხმად. ამ ხმად არ ხა. შე
ასია. ერთი კითხე. იმას რატო ვაყვება? რა? ძროხა რომ დაგეკითხა. როცები ხალო მოდი მე. შეგვიმო ხალხი ასე. რა რატო ვაყვები? აი და გაჩერდი მე კინასა და წნაკი. კაცო. არ შევეშვა მუცხო ხალხი და აი. კარგი, დაწნარდი, დედაცვალე. ვინა? შენ დედაცვალე. შენ ფეხიერ დაფხარ. ოდი შე ჩემობა ვაიმე თუქშული ხარო ვინო ეს ეს მომაკა სატოსა და მე ხომ დავახტა თანზე სიტული აღშტა ა ვინო ეშტე მომაკადრა ხალხი გადაგვიდა ეი ალ არ გინდა და ნუ გინდა აი თუ დაგათხლი შენ ნახი აი მაგას არ გავხვე მე მეტი არა ჩემი მდე ო დედა ცოლად გახდებიო ვინ გითხრა აბა თუ დასხეს ახლა რა გარტო აბა საყვარლად დაუჭდე არა ხასად ხო მაჯან კალი შე მაჯან კალი სუბარი სუბარი ია ოპი შენი მაჯან კალი ია ამაში შე არა ერთი ეს მითხარი რომელი მაჯან კალი წავა შენისთანა უპერსპექტივო საქმეზეა როგორზე ე უპერსპექტივო ბატონო უპერსპექტივო ხა? გადაგემართა ხალხო რა და გავიწყდათ რომ დღეს ბატონი გურამის დაბადების დღეა. ვაიმე! ვაიმე! მიხედვით იქ მე 11 ციფრიდან იწება აი გუძღებშილზე ამჯერად კი ივანე ღვთისმეტყველის სახარებიდან მთელი მეცხრე თავი ეძღვნება და ეს ჩამაგონებია დაახლოებით 5-6 წლის წინ უძღვნისმეტყველი უნეტარესმა და ეს მეცხრე თავი ივანე ღვთისმეტყველის სახარებისა ეძღვნება დაბადებიდანვე რომ ვიც დაიბადა ურსინათლა. ეს პატარა ნაწილია შედარებით დაახლოებით მეათედი ამ რომანის და მე მიდავწერო რომ აი რა დადგება ეს კაცი და როგორ ისწავლის იმ დიაცნებას რომელიც მხოლოდ მართლმადებლურ ქრისტიანობაში განსაკუთრებით არის რომ გიყვარდეს მტერი შენიო. დღეს მართლაც დიდებული დღე იყო ჩვენს ქალაქში დაბადების დღე მიულოცეთ ქართული კლასიკური ლიტერატურის ამაგდარს ქომაქს ბატონ გურამ დოჩანაშვილს მოწიწებით თავი დაუხარეთ მიულოცეთ დაბადების დღე მთელი ქალაქის სახელი მთელი საზოგადოების სახელით მადლობა გადაუხადეთ მას ვერაფერი ვერ დააკლებს მის ლიტერატურას ვერც ქარიშხალი და ვერც დრო იმიტომ რომ დრო ვერაფერს ვერ აკლებს საერთოდ დიაცსა და უდიდეს გადავეცით მას საჩუქრად დიდი პოლიგრაფიულ დონეზე მაღალ პოლიგრაფიულ დონეზე შესრულებული
ალბომი დადიანები, რომ ძალიან ესია უმრავლესი საჩუქარი. მთელ საქართველოში მხოლოდ ზუგდიდში აღინიშნა, სამეგრელოში აღინიშნა ბატონი გურამ დოჩანაშვილის საიუბილეო საღამო. ჩვენ ბედნიერები ვართ, იმიტომ რომ მთელი სამეგრელო ჩართული იყო ამ ღონისძიებაში. Ďakujem za pozornosť.